ვნახოთ აბა მეგობრებო, თუ რა მიყვარს ყველაზე ძალიან სამსახური. ნუ, ჩემი სამსახური ხართ თქვენ, ამიტომ მიყვარხართ ძალიან, რა თქმა უნდა, პირველზე. ვიდეო თამაშებს არ ვთამაშობ მე, ამიტომ მეათეზე. ჩემი ბავშვები თამაშობენ ხანდახან და ჩემი ქმარიც ერთად. მე არა. Last, lust, last, lust, არ ვიცი როგორ არის, ანუ როგორ გამოვიყურები ნეტა, ნუ უნდა მიყვარდეს კი ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემი ლუქი. Social media, ნუ მიყვარს, მაგრამ ვგიჟდებიო და ეხლა მაგის გარეშე არ შემიძლიაო, ნამდვილად, ნუ რა ვიცი, ალბათ ძნელია მაგის გარეშე, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ მაგის გარეშე საერთოდ არ შემიძლია. კოფეინი, დავუშვათ მესამეზე იყოს კი. შოპინგი ეხლა როგორც ყველა გოგოს ალბათ მიყვარს, მაგრამ ნუ მეექვსეზე იყოს კაი. კოლექცია არაფრის არა მაქვს, ამიტომ ვთვლი რომ ეს არის საერთოდ აი უაზრო დროის, ასე ვთქვათ, დახარჯვა. რისი კოლექცია, რა კოლექცია? მე ვფიქრობ ეხლა აღარ არის იმის დრო, რომ რაღაცის კოლექცია გააკეთო, თუმცა ადრე როცა არაფერი არ იშოვებოდა, შეიძლებოდა. Exercise, ანუ ვარჯიშები, თითქმის არ ვვარჯიშობ, ამიტომ არა. Gambling, არ ვიცი რა არის, რაღაცა სამაგიდო თამაშები? ნუ მიყვარს, მაგრამ ძალიან ვგიჟდებიო, არა. საჭმელი. ეხლა გემრიელი ჭამა ვის არ უყვარს, უფრო სწორედ გემრიელად ჭამა ვის არ უყვარს, მაგრამ ნამდვილად ის, რომ ეს იყოს მეორე ადგილზე, არ მინდოდა, მაგრამ სხვა გზა აღარა მაქვს უკვე ძალიან მომეწონა. აბა შენ იცი, 500 ლაიკი, კომენტარი და გამიზიარე და რა თქმა უნდა შემდეგ ნაწილსაც გავაკეთებ აუცილებლად.